ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს. საკითხი აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც მოქმედი თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი პარლამენტმა 5 წლის ნაცვლად უკვე მეორედ 6 თვის ვადით აირჩია. ის რომ რამდენიმე თვიანი საქმიანობა ცესკოს ხელმძღვანელს გეგმების განხორციელებაში პრობლემას უქმნის, ამაზე ღიად საუბრობენ კალანდარიშვილი და მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატები. აირჩევს თუ არა პარლამენტი მომავალში ცესკოს თავმჯდომარეს მხოლოდ უბრალო უმრავლესობით ნაცვლად 2/3-ისა ჯერ გადაწყვეტილი არ არის. საკუთარი გრძელვადიანი გეგმების სისრულეში მოსაყვანად ცესკოს თავმჯდომარეს 6 თვე არასაკმარისად მიაჩნია. კიდევ ერთხელ 6 თვით არჩეული გიორგი კალანდარიშვილი ინსტიტუტის უკეთ მუშაობისთვის მიიჩნევს, რომ საჭიროა თავმჯდომარე თანამდებობაზე ხანგრძლივი ვადით დაინიშნოს. სხვადასხვა გარდამავალ ეტაპში შეიძლება პოლიტიკურად გარდამავალ ეტაპში ამ ყველაფერმა იმუშაოს და იმოქმედოს, რაც წარმატებით განხორციელდა იგივე ჩემ შემთხვევაში პირველი უფლებამოსილების ვადის განხორციელებისას. თუმცა ინსტიტუციისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის გიორგი კალანდარიშვილი იქნება თუ ნებისმიერი სხვა პირი, რომელიც დააკმაყოფილებს შესაბამის მოთხოვნებს და იქნება არჩეული ცესკოს თავმჯდომარედ, იყოს გრძელვადიანად არჩეული. მართვალ გუნდში გაიზიარეს პოზიცია, რომ ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესი გადასახედია. ნორმა, რომელიც მიშელის დოკუმენტის თანახმად შემოიღეს ქმედითი, რომ არ არის, ამაზე მათთვის უკვე მეორედ ვერ შემდგარი კონსესუსი მეტყველებს. ითქვა, რომ თავმჯდომარის დროებით არჩევის წესი მის დამოუკიდებლობას საფრთხის ქვეშ აყენებს. რაც უფრო ხანგრძლივია ასეთი ტიპის თანამდებობის პირის უფლებამოსილების ვადა, მით უფრო მაღალია მისი დამოკიდებლობის ხარისხი. ამიტომ პრინციპის დონეზე შეიძლება ითქვას, რომ უფრო ხანგრძლივი ვადა არის უნებრივია უკეთესი, ამას გვეუბნება ჩვენ სამართლის პრინციპები, თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ეს საკითხი არ განეხილა. როგორიცაც ცესკოზე გვაქვს საუბარი, უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის დაწესებულება, რომლის მიუკერძოებლობა, პოლიტიკური ნეიტრალიტეტი არის ყოველთვის მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ხანმოკლე პერიოდებით დანიშნა ერთგვარად რისკის შემცველია. წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი ყოველ 6 თვეში ელოდება გადანიშნას და ის დამოკიდებული არის ამ უმრავლესობის ნებასურვილზე და მისი დამოუკიდებლობის ხარისხი ეცემა. ამაზე მსჯელობა უნდა იყოს. ხელისუფლების ოპონენტებისთვის ცესკოს თავმჯდომარის დამოუკიდებლობა მისი თანამდებობაზე ყოფნის ხანგრძლივობაზე არ გადის. სამომავლოდ კონსესუსის მისაღწევად კი ოპოზიცია კომპრომისს ისევ მართველი გუნდისგან ელოდება. ხელისუფლებაში ყოფნა ყოველთვის ნიშნავს გაცილებით მეტ პასუხისგებლობას. პასუხისგებლობა გაიძულებს, რომ ისწავლო კომპრომისებზე წასვლა. 6 თვით იქნება არჩეული, 5 თვით უკვე არსებითი არ არის, ქართული ოცნებას არ აქვს კულტურა ოპოზიციასთან დიალოგის. გირჩი ერთ-ერთია იმ ოპოზიციონერი პარტიებისგან, რომლებმაც კალანდარიშვილის კანდიდატურას მხარი დაუჭირეს. აქ ამბობენ, რომ გამოსავალი კანონის ცვლილებაში არაა, მიაჩნიათ, რომ კონსესუსის მიღწევა მუშაობის შედეგად შესაძლებელია. ჩვენ ამ ადამიანის მიმართ რამე ისეთი პრეტენზია არ გაგვაჩნია, მაგრამ კარგად რო ემუშავა თვითონ ქართულ ოცნებას თავის კოლეგებთან, შეიძლებოდა ჩვენ არ ყოფილიყავით მარტო. მოქმედი კანონმდებლობით ცესკოს თავმჯდომარის 5 წლის ვადით ასარჩევად დეპუტატების 2/3-ის მხარდაჭერაა საჭირო. გიორგი კალანდარიშვილმა 100 ხმა ვერ მოაგროვა და შესაბამისად ცესკოს ხელმძღვანელად ისევ 6 თვით დაინიშნა.